Tamamisata, Dasisata, Dasurisats, Minisata, Amin. Dresaris, Bermis, Quiriake, Asetso deba, Drevan del Quiras, Tarato etso deba, Esse. Udidesi, Sasauli, Moartina, Upalma, Daseve, Bermismier, Aris Kamuchatuli, Madlierba da, Agm Sarebluba, Erdguleba, Uplisa. Rodesats, Barmat Shobili, Dainaches, Mozikuleba, Kitches Upals. Vinches Soda, Manches Soda, Tu Mismam Shobleba, Radganats, Barmat Daibada. Mozikuleba, Uzin Naches Rom. Мравали адамјан и ромелс ромелис ганкурна, утхра, нугар, шесода, урадганац, уаре сираме, ардаге мартос, магалитат, канргуелус, ромелис ахура, уридан чама ушес. Ехлаги сагоневел шиарјан, аман рада ашава, арапели арда ушавебија, брма да ибада. Упали пасухопс, арца аман сода, арцам шобелта амистан. Арамед рата гамос хадне сакмени гмртисани магас зеда. Ану хтис диде буле баро махсруле булихо, ану е сасаули. Та ганди де булихо. Гмрти, а исторет амито марисо есе. Арц манше сода, арц пшобелта миста. Ехла Йоне Окропири савсе сет китхвас. Уту хтис сакмени ро гамоц хаде булико магас зеда, ами томац и танже буда амдени хани радганац брмаихо. Та Окропири акве пасух семс ром рада каргаман, ром брмаихо откват. Ихо брма хорциели туалебиц, аехиламасо та сулиери туалебиц. Ану родесац моуц одес, брмаз да екитхебиан. Როგორ აგეხილა შენ თვალები, ფარისევლები ეკითხებიან. Რადგანაც შაბათი დღე იყო და არ შეიძლებოდა თვალების ახილვა. Და ვინ აგეხილა შენ თვალები, იგი პასუხობს რომ იესო არის მისი სახელი. Რა თქმა უნდა იესოს უკვე იცნობდნენ და მტრობდნენ მას. დაუნდოდათ მისი მოშორება, რადგანაც შურდათ მისი. Зоги амбобда ром цодвили каци ари, радганац шабат дгес адамианс туалеби аухила. Шабати дге арис укме. Зоги ерти амбобда ром цодвили адамиани есет рамес вер моимокмедебс, ту гмертисган ар арис. Мас екитхебиан шен ра ситквио масзе. Иги пасухобс ром цинас царметквелия. Ами шемдег ар дауџеребен ром намдвилат испировнеба арис. Ромелиц оцхалеба ситховда да моуцодес мис мшоблебс мшоблебиц амткицебен ром намдвила ჩვენი შვილია მაგრამ როგორ აეხილა თვალები ჩვენ არ ვიცით მაგას კითხეთ ასაკი აქვს ამას იმიტომ ეუნებიან მშობლებიო ოქროპირი ამბობს და თვითონ სახარებაში წერია რომ ეშინოდათ მის მშობლებს რომ კრებულისაგან არ გაეგდოთ. Მეორეჯერ მოყავთ ისევ ყოფილი ბრმა და ეკითხებიან, როგორ აგეხილა თვალები. Თიხა მოზილა, ნერწყვით თვალებზე მცხოდა ამეხილა. ჩვენ ვიცით, რომ ცოდვილი ადამიანი არისო. Ანუ აიძულებენ ამ პიროვნებას, რომ დაგმოს ღმერთი. Მაგრამ ნახეთ, როგორ იქცევა. Მე არ ვიცი ცოდვილი თუ არის, მაგრამ ერთი ის ვიცი, რომ ბრმა ვიყავი და ამეხილა თვალები. Და ამის შემდეგ ამბობს, რომ ცოდვილი ადამიანი ამას ვერ გააკეთებდა, არ უარყოფს უფალს, არამედ ამტკიცებს ჭეშმარიტებას და კრებულისგან, ანუ გააგდებენ გარეთ. გამოგდებული, აღმსარებელი, თვალებ ახელილი, ყოფილი ბრმა მიდის, ხვდება უფალი და ეუნება. Гръцамс Иесо Христеси. Та вин арис иги? Ай винц гелапаракеба шен ес ари. Иги ეუნება, гръцамс уфало да тақванис цемс мас,
ایسه دام تگیسا میسی آغم ساره بلو با در ارتگوله با و پلیس ایناشه دغیوان دل درس اکلیسیاس ایسه ابرزویان روگورت آراز دروس ارت خماشی آریان که ارتیانه بوله بی خویلا ایس آدامیان ایکنه بیان ژورنالیسته راتکماوندا آره خویلا مگرام ძალიან ბევრი ჟურნალისტი, ტელევიზიები. თუ ვინმე გაბრაზებულია ეკლესიაზე, ღმერთზე, ერთ ხმაში გმობენ ღმერთს და ებრძვიან ეკლესიას. ებრძვიან სასულიერო პირებს. მრავალი ცილისწამება, როგორც იყო პატრიარქის მიმართ, ასევე ეპისკოპოსების მიმართ. Աժղերը տելևիզիտ էրդի սիտկույթ ամբոբ են թիտքոս արեբրձվիան եկլեսիաս մագրամ աշկարա արիսրոմ իրդապիրի դևնապտ կամոցխադեպուլի եկլեսիիսան։ Դա համաս իսե սիխարուլիտ ագետև են, իսե սիխարուլիտ, ռոմ վերշի Նինո ծմինդաշի արմոյիտ գինետ ժուրնալիստեպի արշե ուշես, դա ռոմելի ժուրնալիստեպի, իս ժուրնալիստեպի, իս տելևիզիա ռոմլեպից աշկարատ հեպրծվիան եկլեսիաս, արշե ուշես դա գաղակետ ես եսետի դասկնարում Բավշև շեղուրած խոպաս ակենև են, լոցխաս աձալև են, խովել դղե, խովելի չամիսին, շեից լեպա ադամիանս ատքմևինով լոցխա, անով, ես արիսով զեցոլա։ Արմոյիտ գինես, շիգնիտ, հարցքի իցիան ռախդեպա կարգը ուլի ռավոդենովիս, շոբելի է ունևարոմ, մինդարո չեմիշվիլի իկոս սպանսիոն շիրատգանած մե մոմցոնս ինկավորի սիտուասի է դա վենդոբի, թք են սպանսիոնս, իսինի մայից ամբոբ են ունդը ծավիղանութ, այս անտիքրիստիանուլի սուլի սկվետեպա, ռոմելից էբրձվիս, էկլեսիաս էբրձվիս ղմերց դա էբրձվիս սաղ ազրովնեպաս։ Թավի սուպլեպա համատ գոնիատ իսրոմ խելապերի իլապարակո ռած գոնեպաշի մոգիվա, ադամիանս։ Վնեբա ռոմելից ադամիանց ազիանևց արամարդո թավիստավուս արամեց սխասաց։ Հոգոր շեիլ էբա ռոմ իխոս ադամիանի նարկոմանի ան լոթի դա արամարդո սակութարի թավի արամետ արդա ազիանոս ոջախիս ծևրեպիցք եսետի մամե բիսադամ շոբլը բիս միր, դա իկվ մի իղևտ պասուղսրոմ, եսետ մամաս ռոմելից առադեկվատորիա, ռոմելից խան էչխուբ էբա, խոլջ եմ տխվաշ չել էբ արձեչխուբ ոսմագրամ, մամբուբաս վերուծևս, եսետ մամաստան իսև դա իսև ծտիլոպցրոմ գամուաստորուս, մագրամր ատոմգաց ես առասամթավրոբով էբի, ամդրոյի սուլիսք այթե միս մինբածվելի ադամիան էբի, ամբոբ են ռոմ թավի սուպալի նեբավուզդեր ասացունդա իմաս գաղակետեպս, Եվրոպաշի մագալիթատ, ոտեսաց յուվենալուրի ուստիցիս կանոնի մի իղես, դա սակարթոլոշից միղևուլի ես, ասիատասոպի բավշեմի չամու արդվես, ես բավշեմի շեմդեք գաշվիլ ես էլգեբետ էպսել,
Ano, ეწოდებათ არა დედა და მამა, არამედ მშობელი ნომერი პირველი და მშობელი ნომერი მეორე. Აი ამ პანსიონიდან უნდა წამოყვანა ამ ბავშვებისა და საქართველოშიც უნდა მსგავსი პრეცედენტი შეიქმნას, რომ LGBT-ებზეც გააშვილონ და იმის იქითაც წაიყვანონ, სადაც ბავშვის ფსიქოლოგია იქნება დეგრადირებული. Ეკლესიასთან ბრძოლა დიდ იმპერატორებს, როგორებიც იყვნენ დიოკლეტიანე, ნერონი, იულიანე განდგომილი, არაფერი არ გამოუვიდათ და ასევე არც თქვენ გამოგივათ ეკლესიის წინააღმდეგ, რომ ილესავთ კბილებს და სხვადასხვა ცილისწამებებს ავრცელებთ სასულიერო პირებზე. Რა თქმა უნდა, ამითი უნდათ, რომ ხალხში გაჩნდეს ეჭვი, უნდობლობა ეკლესიის მიმართ და ამითი შეასუსტონ ეკლესია და შემდეგ უფრო ძლიერად დაარტყან მას. Მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ იმ კომენტარებიდან, რომელსაც მოსახლეობა ქართველი ერი წერს, შეიძლება ითქვას, რომ 100 კომენტარიდან 99 არის ლანძღვა და გინება აი ამ ჟურნალისტებისა, არასამთავრობოებისა, სახალხო აპარატისა და ასე შემდეგ. ანუ ქართველი ხალხი სწორად აფასებს მოვლენებს, რადგანაც ეკლესია არის ერთადერთი საყრდენი ჩვენი ერისა. როცა ეკლესიას ებრძვი, მაშინ შენთვის გამარჯვება შეუძლებელია, იმიტომ რომ ღმერთი ყველაზე ძლიერია. ეკლესია ცაზე ძლიერია. ცანი და ქვეყანა იწარხდნენ, ხოლო სიტყვანი ჩემნი არა წარხდნენ, ამბობს უფალი მათეს სახარებაში. და მე გეტყვი შენ, რამე თუ შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესია იჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. თუ კი სიტყვისა არ გჯერა, საქმეებისა ირწმუნე, ამბობს იოანე ოქროპირი. რამდენი იყო ტირანი, რომლებსაც ეკლესიის ძლევა სურდათ, რამდენი ბრძნედი, რამდენი ღუმელი, ხეცის კბილი, ალესილი მახვილი, ხმალი და ბერძლიეს, სანდარიან მოქიშპენი, ისინი დადუმდნენ და დავიწყებას მიეცნენ, ხოლო ეკლესია სად არის, იგი მზეზე მეტად ბრწყინავს. მათი საქმეები გაქრა, ხოლო მისი საქმეები უკუდავია. თუ კი ქრისტიანები მაშინ არ იძლივნენ, როცა მცირე რიცხოვანი იყვნენ, შენ მათ ძლევას მაშინ როგორ შეძლებ, როცა ღვთისმოსავით სავსეა მიწა. ცანი და ქვეყანა იწარხდნენ, ხოლო სიტყვანი ჩემნი არა წარხდნენ. და ძალიანად სამართლიანად, იმიტომ რომ ღვთისათვის ეკლესია ზეცაზე სასურველია. მას ზეციური სხეული არ მიუღია, არამედ ეკლესიის სხეული მიიღო. ზეცა ეკლესიისთვის და არა ეკლესია ზეცისთვის. რაც არ უნდა მოხდეს, ნურაფერი შეგაშფოთებთ. დამავალეთ ამით უცვლელი რწმენით. Ну თუ არიცით, რომ როცა პეტრე წყალზე გადიოდა, ოდნავ შეეჭვდა და ჩაძირვა დაიწყო. არა წყლის არეული დინების, არამედ რწმენის სისუსტის გამო. განაჩვენა აქ ადამიანური გადაწყვეტილებებით მოვედით. განა ადამიანმა მოგიყვანა, რომ გაყვანა ადამიანს შეეძლოს? ამას სიამაყით არ ვამბობ, ღმერთმა დამიფაროს. და არა ქედმაღლობით, არამედ იმის სურვილით, რომ განვამტკიცო ის, რაც თქვენში მერყევია. ეშმაკმა მოინდომა, შეერყია ეკლესია მას შემდეგ, რაც ქალაქი დამშვიდდა. წყეულო და უვარგისო ეშმაკო, შენ კედლებს ვერ ზლიე და ეკლესიის შერყევის იმედი გაქვს? მაგრამ განა ეკლესია კედლებშია? ეკლესია მორწმუნეთა სიმრავლეშია. აი რამდენი მტკიცე ბურჯია, რომლებიც რკინით კი არ არიან შეკრულები, არამედ რწმენით შემტკიცებულები. არ ვამბობ, რომ ამოდენა სიმრავლე ცეცხლზე ძლიერია. ერთიც რომ ყოფილიყო,
შენ მას ვერ ძლევდი. Შენიცი, როგორი ჭრილობები მოგაყენეს მოწამეებმა. Არც თუ ისე იშვიათად, ნაზმა, უქორწინებელმა ყმაწვილმა ქალმა. Ის ცვილზე რბილი იყო და ქვაზე მაგარი ხდებოდა. Შენ მას ნეკნები ათალე, რწმენა კი ვერ მოსტაცე. Ხორცის ბუნება სუსტდებოდა, ხოლო რწმენის ძალა არ იშრიტებოდა. Სხეული იშრიტებოდა, ხოლო სული ნედლდებოდა. Შემადგენლობა ძაბუნდებოდა, ხოლო ღვთისმოსავობა უცვლელი რჩებოდა. Შენ ერთ ქალს ვერ ზლიე და იმედი გაქვს, ესოდენ მრავალრიცხოვან ხალხს ზლიო? Ნუ თუ არ გესმის, რას ამბობს უფალი? Რამე თუ სადაცა იყვნენ ორნი, გინა სამნი შეკრებულ სახელისა ჩემისათვის, მუნ ვარ მე შორის მათსა. Როდემდე ფული, როდემდე ვერცხლი, როდემდე ოქრო, როდემდე ღვინის სიუხვე, როდემდე მსახურების ფერება, როდემდე თასის შემკობა, როდემდე სატანური ნადიმები, ეშმაკის ნების მსახურება. Განაშენ არიცი, რომ ახლანდელი ცხოვრება მგზავრობა. Განაშენ მოქალაქე ხარ, შენ მგზავრი ხარ. გაიგე, რაც გითხარი. Შენ მოქალაქე კი არ ხარ, არამედ ხარიბი და მგზავრი. Ნუ იტყვით, მე ამა და ამ ქალაქიდან ვარ. Მე კი ამა და ამ ქალაქიდან ვარ. Არავის არ აქვს ქალაქი. ქალაქი უბედურებაა, ხოლო ახლანდელი ცხოვრება გზაა. Და ჩვენ ყოველდღე მოგზაურობთ, სანამ ბუნება მოქმედებს. Განა არის ვინმე, ვინც გზაში ფულს გადადებდა. Განა არის ისეთი ვინმე, ვინც გზაში ოქროს ჩაფლავდა. Მითხარი, როცა სასტუმროში შედიხარ, განა ამ სასტუმროს რთაავ? Არა, არამედ ჭამ, სვამ და ჩქარობ გამოხვიდე. Ახლანდელი ცხოვრება სასტუმროა. ჩვენ მოვედით და ახლანდელ ცხოვრებას აქ ვატარებთ. მას შევეცადოთ კეთილი იმედით გავიდეთ. აქ არ დავტოვოთ, რათა იქ არ დავღუპოთ. Როცა სასტუმროში შედიხარ, მსახურს რას ეუბნები, დაუკვირდი. ნივთებს სად აწყობ? აქ ნურაფერს დატოვებ, რათა რამე არ დაიკარგოს. Არც ერთი წვრილმანი, არც ერთი უმნიშვნელო რამ, რომ სახში არ წამოიღო. Ჩვენც ასევე ახლანდელ ცხოვრებას ისე შევხედოთ, როგორც სასტუმროს, და აქ არაფერი დავტოვოთ, როგორც სასტუმროში, არამედ ყველაფერი სამშობლოში წავიღოთ. შენ ხარიბი და მგზავრი ხარ. ან დაუკეთ, შენ მგზავრზეც ნაკლები ხარ. ეს როგორ? ახლავე აგიხსნი. მგზავრმა იცის, როდის შედის სასტუმროში და როდის გამოდის, იმიტომ რომ მის ხელთ არის გამოსვლაც და შესვლაც. მე კი როცა სასტუმროში შევდივარ, ანუ ახლანდელ ცხოვრებაში, არ ვიცი როდის გამოვალ. ზოგჯერ საგზავს დიდი დროისთვის ვიმზადებ, უფალი კი მოულოდნელად მომიწოდებს. უგუნურო, ამას ღამესა მიგიღონ სული შენი შენგან, ეგე რომელი მოიმზადე, ვისა იყოს. გამოსვლა ცნობილი არ არის, მოხვეჭა არამყარია, ათასი უფსკრულია, ყოველი მხრიდან ტალღებია. Маш ეს უგუნური აჩრდილი რატომღა გიტაცებს? ჭეშმარიტება რატომ მიგიტოვებია და ლანდებს დაზდევ? Маш რას გვეტყვი? Რა ვქნათო? Ერთი რამ აკეთე. შეიძულე ფული და შენი ცხოვრება გიყვარდეს. უარყავი ქონება, არ ვამბობ ყველაფერი მეთქი, არამედ ზედმეტი გაეცი. სხვისას ნუ ისურვებ, ნუ წაართმე ქრივს, ნუ მოსტაცებ ობოს, ნუ დაეუფლები მათ სახლს. მე ვლაპარაკობ არა პიროვნებებზე, არამედ საქმეებზე. ხოლო თუ კი ვინმე სინდისი ქენჯნის, თვითონვია დამნაშავე და არა ჩემი სიტყვა. Რატომ მიტაცებ იქ, სადაც შურია? იქ მიიტაცე, სადაც გვირგვინია. მიიტაცი არა მიწა, არამედ ცა. სასუფეველი ცათაი იძულების და რომელნი აიძულებდნენ, მათ მიიტაცონ იგი. Რატომ სტაცებ ღარიბს, რომელიც გიჩივის? მოსტაცე ქრისტეს, რომელიც გაქებს. ხედავ სიგიჟესა და მძვინვარებას, შენ სტაცებ ღარიბს, რომელსაც ცოტა აქვს. ქრისტე ამბობს, მე მომტაცე და მიტაცებულისთვის მადლობას გეტყვი.
ჩემი სამეფო მიიტაცე, ძალით წაიღეო. დაიჟემოდი თუ კი მიწიერი სამეფოს მიტაცებას მოინდომებდი, ან დაუკეთ რომ თქვათ, ამაზე თუნდაც იფიქრებდი. ხოლო ცათა სასუფეველს თუ არ მიიტაცებ, მაშინ დაიჟები. Სადაც ცხოვრები სეულია, იქ შურია, ხოლო სადაც სულიერია, იქ სიყვარულია. Amaze ყოველდღე იფიქრეთ საყვარელნო, რათა ორი დღის შემდეგ, როცა კვლავ დაინახავ, ვინმე სეტლით მიმავალს, აბრეშუმის სამოში გამოწყობილსა და ქედმაღალს, არ შეცვუნდე და არ აღელდე. Ნუ აქებ მდიდარს, არამედ მხოლოდ ისაქე, ვინც სიმართლით ცხოვრობს. Ნუ განიკითხავ ღარიბს, არამედ ისწავლე საგნებზე სწორი და არა ცრუ განჟა იქონიო. Ეკლესიას ნუ მოშორდები, იმიტომ რომ არაფერია ეკლესიაზე ძლიერი. ეკლესია შენი იმედია, ეკლესია შენი ხსნაა. ეკლესია შენი თავშესაფარია, იგი ცაზე მაღალი და მიწაზე ვრცელია. იგი არასდროს ბერდება, არამედ მარად მოყვავილია. Ამიტომაც უწოდებს მას წმინდა წერილი მთას, რითაც მის სიმტკიცესა და შეურყეულობას გამოხატავს. Მისი უბიწოებისთვის მას ქალწულს უწოდებს, ბრწყინვალებისთვის დედოფლად უხმობს, ღმერთთან ათესაობისთვის ასულად იხსენიებს, მრავალშვილიანობისთვის მას ადრე უნაყოფოს, შვიდის მშობელს უწოდებს. Ამიტომ ეკლესია არის სხეული ქრისტესი და როგორც პავლე მოციქული სანამ გახდებოდა სავლეს, უთხრა უფალმა, გაგიჭირდება წიხონა დეზისა, რატომ დევნი მეო? Ანუ დეზი, რა არის დეზი? Ალბათ ყველამ კარგად იცის, ოდესაც მოჯირითე ადამიანი, ცხენოსანი ადამიანს აქვს ფეხზე, თავის ფეხსაცმელზე დამაგრებული დეზი, რომლითაც ჩხოლეთ ცხენს და ამითი გარბის ცხენი. Ანუ დეზის ჩაციხლა გაგიჭირდება უფალი ეუბნება სავლეს, რომელიც გახდა პავლე მოციქული. Რადგანაც ისეთი ბასრია, რომ თუ წილხს მიარტყამ, შენ თვითონ დაიჭრები, სისხლი წამოგივა და შენ თვითონ დაზიანდები და დაზარალდები. Ამიტომ ეკლესია ყოველთვის შეაგონებს და ეუბნება, რომ გაგიჭირდებათ წიხნა დეზისა და გაანებეთ ეკლესიას ბრძოლას თავი, რადგანაც დაიღუპებით საუკუნო ტანჯვა მოგებით, მაგრამ ეკლესიას ვერაფერს დააკლებთ, რადგან ეკლესია მისტიური სხეულია ქრისტესი. ქრისტე არის თავი ამ ეკლესიისა, ჩვენა ვართ სხეული ეკლესიისა. Და თუ ღმერთთან ვიქნებით, თუ ბრმასავით მოიქცევით, არ დავგმობთ ღმერთს, არამედ ვიტყვით, რომ უფალია და არაცოდვილი. Რაც არ უნდა კრებულისაგან, რაც არ უნდა დევნა მოგვიწიოს, რაც არ უნდა შევიწროება მოგვიწიოს, თუ არ უარყოფ ღმერთს და იქნები ეკლესიაში, მაშინ იქნები უძლეველი, ისევე როგორც წმინდა გიორგი არის უძლეველი. Დაკარგა სხეული, მაგრამ შეიძინა საუკუნო ცხოვრება. Მაგრამ ჩვენ თუ შევიძენთ სხეულს და დავკარგავთ სარწმუნოებას, დავკარგავთ სხეულსაც და საუკუნო ცხოვრებასაც, რადგანაც სხეული ასე თუ ისე მოვა დრო რომ აღარ გვექნება, მაგრამ სული ყოველთვის გვექნება, მაგრამ ჩვენი სული იქნება ბინადარი ჯოჯოხეთისა. ამ შემთხვევაში არამედ შეიძლება ვთქვათ, რომ ჟურნალისტებო, ლიბერალებო, შეეშვით ეკლესიის დევნას და წილისწამებას თავი, რომ არ მოიწიოთ რისხვა ღვთისა და საუკუნო სატანჯველი არ გეწიოთ. ეკლესიას მაინც ვერაფერს ვერ დააკლებთ. წილისწამებლები ყოველთვის იყო, ყოველთვის იქნება, მაგრამ ყოველთვის რჩებიან შერცხვენილები. Ღმერთმა ჩვენი დედა ეკლესია გააძლიეროს, ჩვენი ქვეყანა გააძლიეროს და ყველა ქართველი ადამიანი, რომელსაც ესე უყვარს ეკლესია, თავისი დედა ეკლესია
ღმერთმა შეაძლებინოს ყველა ადამიანს საქართველოში მცხოვრებს, რომ არა მარტო სიტყვით ვიყოთ ქრისტიანები, ანუ ნათლობით ვიყოთ ქრისტიანები, არამედ საქმეებითაც ვიყოთ ქრისტიანები. Იმიტომ რომ სარწმუნოება საქმეების გარეშე არის, რომ მკვდარი, ამბობს იაკობ მოციქული. Და ჩვენ თუ არ ვიცხოვრებთ ქრისტიანულად, ანუ ეკლესიურად, აღსარებით, ზიარებით, მაშინ ჩვენი სარწმუნოებაც იქნება მკვდარი. Რაც უფრო მეტი ივლის ეკლესიაში, მით უფრო მეტი ადამიანი გადარჩება და მით უფრო მეტად დავიცავთ ეკლესიას. Ღმერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოთ.